გამარჯობა. Მე ლევან მოლაშვილივარ და მინდა წარმოგიდგინოთ კანვას ხელოვნური ინტელექტის ახალი მიმართულება. ახალი მიმართულება კანვაში, რომელიც დაგვეხმარება, რომ ძალიან მარტივად, რამოდენიმე მარტივი ბრძანებით, პრაქტიკულად სასწაულები მოვახდინოთ, დაუმუშავოთ ჩვენი სურათები, ვიდეოები, შეგვქმნათ სრულიად ახალი ვიდეოები და სურათები და ასე შემდეგ. შევეცდები, რომ თითოეული ახალი ფუნქცია თქვენთან ერთად დიდი სიამოვნებით სიღრმისეულად მიმოვიხილოთ. პირველი, რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის უბრალოდ ჩავწეროთ თუ რისთვის გვჭირდება ჩვენი ვიზუალი. ეს შეიძლება იყოს Facebook-ის პოსტი, შეიძლება იყოს Instagram-ი, შეიძლება Instagram-ის ვიდეო იყოს Reels-ი. მოკლედ, ყველა განყოფილება, სადაც ვიზუალს მნიშვნელობა გააჩნია. ძირითადად სოციალური ქსელებისთვის ვიყენებთ ხოლმე, რა თქმა უნდა. შეგვიძლია ავირჩიოთ ნებისმიერი შაბლონი, რომლის დამუშავებაც გვინდა. აქ პრაქტიკულად არაფერი სიახლე არ აქვს კანვას, თუმცა როგორც კი მაგალითად ავიღებთ ერთ-ერთ ვიზუალს, გადმოვიტანოთ ნებისმიერი ერთ-ერთი მაგალითად აი ეს ვიზუალი და დაგჭირდება აი ამ ვიზუალის დამუშავება, ჩვენ უკვე შეგვიძლია ვნახოთ, რომ ახალი ფუნქცია არის დამატებული კანვაში. ეს არის edit photo განყოფილებაში შესაბამისი ღილაკი. ეს არის აი ეს განყოფილება, სადაც უკვე ჩაიშლება Magic Studio. აი ეს Magic Studio არის სწორედ ის ლეგენდარული სიახლე, რომელიც დაამატა კანვამ, რომლის შესახებაც არაერთხელ დაპოსტა, დაწერა და აქ არის 6 ფუნქცია, რომელიც დაგეხმარებათ იმაში, რომ შეცვალოთ თქვენი ვიზუალი, იმისაც რათა გაამარტივოთ, დაამუშავოთ თქვენი სურათი და თუნდაც ერთი ჩვეულებრივი მარტივი სურათი აქციოთ ულამაზეს სურათად, ძალიან მარტივად. მე შევეცდები, რომ ეხლა ავირჩიო ერთი სურათი, ავირჩევ ერთ-ერთ მაგალითად მიმართულებას, ისეთ სურათ, სადაც შესაძლებელია ის, რომ ცოტა ბევრი სამუშაო იყოს და უფრო რთული იყოს მისი დამუშავება ხელოვნური ინტელექტისათვის და მოდით აი ამ კონკრეტული სურათის ფონზე დავტესტოთ ეს ახალი კანვას მიმართულებები და ფუნქციები. კლავიდებურად edit photo განყოფილებაში შევდივარ და ეს ჩვენი 6 მიმართულებაა მოცემული. პირველი ეს არის background remover-ი. ალბათ თქვენთვის ნაცნობია. ეს არის უკანა ფონის მომცილებელი სისტემა. აი ამ ვარიანტით ჩვენ შეიძლება რომ უკანა ფონი მოვაცილოთ სურათს და მხოლოდ ძირითადი პროდუქტი სურათი დავტოვოთ. ეს ფუნქცია ძალიან კარგია, თუ კი ვიყენებთ მაგალითად ვიზუალებს, მაგალითად ადამიანების კუთხით. აი მაგალითად გვაქვს რაღაცა სურათი და გვინდა რომ უკანა ფონი მოვაცილოთ აი ამ სურათს. ჩვენ შეგვიძლია background remover-ს დავაკლიკოთ და ჩვენ წინაშე იქნება იდეალურად თეთრ ფონზე განთავსებული სურათი. ძალიან მაგარი არის პროდუქტების რეკლამირებისათვის, თუ კი ყიდით ნებისმიერ პროდუქციას, ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, აქსესუარები. თქვენ შეგიძლიათ რომ გადაუღოთ სურათი ნებისმიერ პროდუქციას, რაღაცა მარტივ ვარიანტში, თუნდაც სახლის პირობებში და თქვენს უკან სურათის უკან იქნება იდეალური თეთრი ფონი წარმოდგენილი. თუმცა, უნდა თქვა სიმართლე, background remover-ი დიდი სიახლე არ არის. არ არის დიდი სიახლე, იმიტომ რომ ეს სხვადასხვა საიტები იყო და ეხლაც არის, რომლებიც ამ ფუნქციას შესანიშნავად ართმევენ თავს. მე გაცილებით უფრო მეტად სხვა ფუნქციებმა მომხიბლა. edit photo განყოფილებაში რომ გადავინაცვლოთ და ცოტათი გადავახტეთ Magic Eraser-ს, Magic Expand-ი შეგხვდება. რა არის ეს ფუნქცია? ამ ფუნქციით ჩვენ შეგვიძლია რომ მთელი გამოსახულება შევავსოთ. ეხლა გეტყვით რას გულისხმობ. აი მაგალითად, Instagram-ისათვის არის განსხვავებული ფორმა ზომების სურათის, ხო? Instagram Reels განსხვავებული ზომა ჭირდება. შედარებით ეს 6-9-ზე არის აი ესე წარმოდგენილი. Facebook-ს განსხვავებული ზომები აქვს, YouTube-ს განსხვავებული ზომები. ძალიან ხშირად ვაწყდებით პრობლემას, რომ როცა პოსტს ვქნით მაგალითად Facebook-ისათვის, Instagram Reels-ისთვის ის პოსტი ძალიან ჩამოიჭრება ხოლმე და ძალიან მცირედი ნაწილი რჩება. პრაქტიკულად ჩვენ გვჭირდება რომ შევავსოთ არსებული ნაწილი თეთრი ფონი დარჩენილი შევავსოთ სურათით. ეს საკმაოდ რთულად ხდება ხოლმე ესე გაწელვით, არ ვიცი ზოგჯერ ცუდად მოიჭრება და ასე შემდეგ. აი ეს პრობლემა კონკრეტულად Magic Expand განყოფილებით არის გადაწყვეტილი. ეხლა გეტყვით რას გულისხმობ. აი მაგალითად, მაგ ზუსტად აი ეს ვარიანტი. დავაჭერ Magic Expand ღილაკს, ავირჩევ რა ზომაზე მჭირდება რომ გადიდეს სურათი, დავაკლიკავ Magic Expand ღილაკს და ავტომატურად კანვა მთელ უკანა ფონს შეავსებს იმ სურათზე არსებული გამოსახულების რელევანტურად რაც არის წარმოდგენილი. პრაქტიკულად ხდება საოცრება. ანუ ჩვენი სურათი Practiculat srulat წარმოდგება ისე რომ აი პრაქტიკულად თავიდან ბოლომდე შეავსო. Ჩვენ შეგვიძლია ასევე ვარიანტები, ვარიაციები ავირჩიოთ, რომელი მათგანი თქვენთვისაც უფრო მოსახერხებელი იქნება. Აი მაგალითად ეს ვარიანტი შეიძლება ჩემთვის უფრო მისაღები იყოს, ან თუნდაც ეს ვარიანტი შემიძლია რომ დავტოვო და მორჩა. მარტივი სურათი გახდა უკვე სრული მოცულობის სურათი და უკანა ფონი მთლიანად შეივსო ცარიელი ნაწილები. Ჩემი ეთ ძალიან გამოყენებადი მიმართულება არის განსაკუთრებით აი სწორედ რილსებში, განსაკუთრებით სხვადასხვა ზომის მიმართულებებში. Am funcția sa Magic Studios. Კიდევ ერთი ჯადოსნური ფუნქცია გააჩნია. ეს არის Magic Grab ფუნქცია. ეს კიდევ უფრო ჯადოსნური ფუნქცია, იმიტომ რომ ამ ფუნქციით ჩვენ შეგვიძლია რომ სურათზე არსებული ობიექტები დავაცალცალკევთ. ცოტა ძნელია, რომ საუბრით გადმოცეს ადამიანმა. Შეგვიძლია Magic Grab-ს უბრალოდ დავაკლიკოთ და დაიწყება აღქმა სურათზე არსებული გამოსახულებების. Ჩვენს შესაძლებლობა გვექნება რომ მაგალითად ბოტასი მოვაცილოთ და დავტოვოთ ბოტასის გარდა სხვა ყველაფერი რაც არის სურათში წარმოდგენილი. Მაგალითად მიხვდა სისტემა რომ სურათიდან აი ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი და ეს ფუნქცია პრაქტიკულად მოაცილა. ეს ფუნქცია უფრო მარტივად რომ იყოს და კარგად ალბათ გამოსადეგი საჩვენებელი. Აი მაგალითად ავირჩიოთ აი ესეთი სურათი, დავდოთ ესეთი თევზების სურათი, გადავიდეთ ისევ და ისევ edit photo განყოფილებაში, გამოვიყენოთ Magic Grab ფუნქცია და დავალოდოთ რას გააკეთებს ხელოვნური ინტელექტი. ნახეთ, მან თევზები მოაცილა. Შემიძლია ეს თევზები ამოვიყვანო სურათიდან. Tu თქვენ მაგალითად თქვენ სურათში არ მოგწონთ ან რაიმე ობიექტი, ან სუბიექტი, გნებავთ ადამიანები მოაცილოთ სურათიდან. Ძალიან მაგარი ფუნქცია. Მარტივად ჩავავლებთ და გადავიტანთ სურათიდან. Შეიძლება მაგალითად დავაკოპიროთ ეს უკვე თევზები, გამოვიყენოთ რამოდენიმეგან. Ну, მოკლედ ფანტაზიას პრაქტიკულად საზღვარი არ აქვს. Ესო გაგვეკეთებინა ფოტოშოპში N რაოდენობით წვალება დაგჭირდებოდა, ძალიან ბევრი წვალება, იქ მარკები, იქ მერე არსებული სურათის უკანა ფონი შევსება, მოკლედ ბლა ბლა ბლა. Დღეს უკვე შეიძლება ერთი ღილაკით რამოდენიმე წამში ამ ფუნქციის გაკეთება. ეს განსაკუთრებით კარგი არის ისევ და ისევ ფოტოების აქსესუარების გაყიდვის მომენტში. Შეიძლება მაგალითად ერთი უკანა ფონი შევქმნათ, დავდოთ ბეჭდები, აქსესუარები, ფეხსაცმელები, ტანსაცმელი, გადავიღოთ სურათები, შემდგომში ძირითადი სურათები მოვაცილოთ და სხვა შევთ მაგალითად თუ ერთ ფეხსაცმელს გადავიღე სურათ, გადავიღე სურათი, იმ ფეხსაცმელს მე მოვაცილებ, ახალ მოდელს დავამატებ. Პრაქტიკულად მუდმივად შემიძლია შევცვალო ეს ყველაფერი და ერთი სურათით ძალიან მარტივად შევქმნა უამრავი განსხვავებული მოდელი. Ну, მოკლედ, ფანტაზია თქვენთვის მომინდვია, შეგიძლიათ უბრალოდ გატესტოთ ეს ფუნქცია და თქვენს ჩემი აზრით, ვაუ, აი ესეთი ემოცია გეკნებათ. Grab ტექსტი, ესეც იგივენაირი ფუნქცია, ჩემი აზრით, ამას განხილვა დიდად არ გჭირდება. თუ თქვენ გაქვთ გატვირთული სურათი, იმ სურათზე არის ტექსტი და არ გნებავთ, რომ ეს ტექსტი იყოს სურათზე განთავსებული. Photoshop-ში მისი წვალება, მოცილება საჭირო აღარ არის. Grab ტექსტს უბრალოდ დავაკლიკავთ. Სისტემა მიხვდება, რომ ეს ტექსტი არის დატანებული სურათზე და ეს ტექსტი გახდება დაედიტებადი. Ანუ შეგიძლიათ წაშალოთ, შეგიძლიათ შეცვალოთ, მოკლედ სურვილისამებრ ეს ტექსტი დაამუშავოთ. Დამუშავებადი გახდება ეს ტექსტი, წაშლადი და ასე შემდეგ. Მოაცილებთ მარტივად ან შეცვლით იმ ტექსტს სურათზე, ну მოკლედ უამრავი რამე შეიძლება ადამიანმა გააკეთოს. Ასევე ძალიან მაგარი და საინტერესო ფუნქცია Magic Eraser კატეგორია. ეს კატეგორია პრაქტიკულად სურათს აცილებს გარკვეულ ფონს. Მაგალითად, თუ რამოდენიმე ადამიანი არის სურათში წარმოდგენილი და გნებავთ, რომ ერთი ადამიანი მოცილდეს სურათს. Შეგიძლიათ მოსინჯოთ, მონიშნოთ ის ერთი ადამიანი და სისტემა ავტომატურად იმ ადამიანს წაშლის, ხოლო იმ ადამიანის ნაცვლად უკანა ფონს შეავსებს, ისე რომ თვალისათვის შეუმჩნეველი იქნება. Შეგიძლიათ სურათიდან მოაცილოთ ობიექტები, შენობები, ადამიანები, პრაქტიკულად რაიმე არასასიამოვნო ნაწილები. Მოკლედ, სურვილის მებრ დაამუშავოთ თქვენი სურათი, უმარტივესად სულ რამოდენიმე წუთში რამოდენიმე კლიკის დაჭერით. Რა ვიცი, ეს ფუნქცია რო კარგად გამოვიყენოთ, ცოტა ისეთ სურათი უნდა ავარჩიოთ, სადაც შედარებით ბევრი ობიექტია და ვცადოთ რომ ესე ვთქვათ, ანუ ეს ობიექტები მოვაცილოთ სურათიდან. Აი მაგალითად, შევეცდებით ცოტა რთული, ეს შეიძლება ცოტა გაუჭირდეს, მაგრამ არ აუშავს. Გასატესტად მე მგონი ფუნქციას მივხვდებით ძირითადად. Edit photo შეგვიძლია დავაკლიკოთ, ავირჩიოთ Magic Eraser, თვითონ ფუნქცია. მონიშნოთ მაგალითად აი ეს მხედარი და აი ამ ჩვენი ფუნქციით ვთხოვოთ ხელოვნურ ინტელექტს რომ აი ეს მხედარი სრულად გააქროს სურათიდან. Კარგი ამბავი ის არისო თუ ვერ მოახერხა ხელოვნურმა ინტელექტმა ჩვენი ამ ბრძანების შესრულება, კვლავ შეგვიძლია მიუთითოთ და დავამუშაოთ სურათი მანამდე, სანამ არ მივიღებთ იმ რეზულტატს, რომელიც რეზულტატით ჩვენთვის დამაკმაყოფილებელი იქნება. Ai, sistema muațila, practiculat es jariscații, tacuța, nații buri, eserotquat, taorquat, nu ți-am, ce guzilia rois nații buris monishnot, da, clauda oldot rezultate. Da, ai se dau mușaut manam, sanam, armiu rept zustadim rezultat, romeli rezultate, centuis, tamak macopile pelia. Ai, memgoni, ai claucoe. Isă găcresc, predare titkos art copila. Tot sota națeli dar chaiak magalitat, nu, mesameger monishnau, da am șem txoshi memgonim, uqve chventvis sasurvel chedex miviqebt. Es qvelaperi ra tkma unda xteba, qolgari Photoshop-is, qolgari damatebiti, programebis tsodnis gareshe pirdapir Canvas, ai am Magic Studio ganqopilebashi. Sheileba aseve gamoiqenot Magic Edit kategoria, ganqopileba Magic Edit-i chven ubralod shegudzilia shevtsvalot, pirdapir miutitot bgzaneba risi shetsvla gwinda suratshi. Magalitat esa funcția ro cargat gamoviqenot alba jobia ro adamiani avirchiot da magalitat sheutsvalot tmebi tmebis feri ai magalitat avigot ესე იგი ცნობილი მსახიობი შემდგომში edit photo xlaks დავაკლიკოთ avirchiot magic edit კატეგორია განყოფილება მოვნიშნოთ აი ამ ლამაზმანის თმები და უთხრათ სისტემას რომ შეუცვალოს აი ამ გოგონას თმები Am concretul natălși, simțeam că argami testaus, magram, picroprom, arșem arțuens, halonuri intelecti, realurat miurept, impuncțiat, romeli puncțiat, ce întuis, damak makopilebe likneba. Măclet, monișnot, misi nebisimeri, eset cu atano gankopileba, categoria, eset staumatot, da, esegi, ho, morcha, describe, magalita, change, color to red, ai pida pe șeuțualot, eset cu atai suratit, taumatot, eset cu atai puncția, taumatot, eset brzaneba, nu, acola prișețul așeileba. Აქ პირდაპირ შეიძლება უთხრა რომ დაამატოს სურათზე მაგალითად მეორე გოგონა ან რაიმე მსგავსი. Ну, რეალურად ის შემიცვლის ესე თქვა აი ამ ფუნქციას. Editing phase in the form educate. აჰა, გასაგებია. კონკრეტულად სახესო და უკანა ნაწილსო თქვენ თქვა ვერ შევცვლითო ჩვენო გვიჭირსო ამ შემთხვევაშიო, იმიტომ რომ ეს ფიქრობ ეწინააღმდეგება კანვას წესებს. Ну, მე ხლა აღარ დავიწყებ ისევ სხვა ფუნქციის არჩევას, იმიტომ რომ მე მგონი Magic Edit განყოფილება, ნაცნობი იქნება, შეგვიძლია მოვნიშნოთ ნებისმიერი სხვა რამ. Როგორც ჩანს, მაინც და მაინც სახეს ნუ შეუცვლით ადამიანს და თმებს, დავიმატოთ მანქანები, ობიექტები, შეუცვალოთ მათ ფერები, მოვაცილოთ ისინი სურათიდან, მოკლედ ეს ყველაფერი შესაძლებელია Magic Edit განყოფილებიდან, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს. ნარჩენი ეფექტები მარტივია, ეს არის ფოკუსი, ბლარი, ეგრეთ წოდებული ჩრდილების დამატება, ეს ბევრს შეუძლია ხელოვნურ ინტელექტს და მე არ მოვაცდენ თქვენს ყურადღებას ამ ცირე დეტალებისათვის. Კიდევ ერთი დეტალი, რომელიც მინდა წარმოგიდგინოთ, ეს არის ვიდეოების ავტომატურ რეჟიმში შექმნის ფუნქცია. Აი ფუნქციამ ძალიან გამახარა. იმიტომ რომ ამ ფუნქციით შეიძლება რომ ეგრეთ წოდებული რილსები შევსოს და გაკეთდეს ძალიან მარტივად. მაგალითად, აი ავირჩიოთ Instagram Reels-ს, განყოფილება, კატეგორია და გამოვიყენოთ აი აქ დამატებით ეს ასისტენტის ეგრეთ წოდებული ფუნქცია. დავაჭერთ თუ არა ასისტენტს, ჩვენ წინაშე იქნება Magic Design for Video განყოფილება, ასევე Magic Write-ი და ტექსტი. Magic Design Video მე მგონი ყოველთვის საინტერესოა. Magic Design Video უზრუნველყოფს იმას, რომ შეიქმნას Reels-ი ავტომატურად. Ჩვენ შეგვიძლია მიუთითოთ სასურველი მაგალითად ვიდეოები, მიუთითოთ სასურველი მაგალითად სურათები და აი ამ სურათებით სისტემა ავტომატურად შექმნის Reels. მაგალითად ეს არის handmade shoes. მიუთითოთ ბძანება რა გააკეთოს ხელოვნურმა ინტელექტმა. ეს ბძანება მას იმიტომ ჭირდება რომ აგენერირებს ასევე რილსებზე წარწერებს თვითონვე. მაგალითად handmade shoes story. აი ესეთი რაღაცა მიუთითოთ და generate globs დავაკლიკოთ. ავტომატურად მოხდება გენერირება ვიდეოსი ჩემი რატვირთული რესურსებით, სურათებით, პატარა ვიდეოებით და ესეთი რილსი გამოგვივა ჩვენ. დაემატება ავტომატურად ვიდეოც დაემატება წარწერები, დაემატება ისტორია, დაემატება მუსიკაც, მოკლედ ყველაფერი რაც გვინდა. Ai რა შედეგი მივიღეთ. მე მგონი რაღაც დონეზე ნორმალურია. და თუ დააკვირდებით ამ ვიდეოს თვითონვე ძალიან კარგად მიხვდა ისტორია ისეთი შეთხზა, რომ აი სელებრიტებსა ძალიან მოსწონთო ეს ხელნაკეთი ფეხსაცმელებიო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პრაქტიკულად ზუსტად იცის და ყველაფერი იცის რა არის სურათზე გამოსახული, ვინ არის სურათზე გამოსახული, ისტორია რომელიც უნდა შეთხზას და მოარგოს აი ამ სიუჟეტს. პრაქტიკულად რეჟისორი არის უბადლო ჩემი აზრით, რომელსაც ცოტა უბრალოდ ჭირდება რამოდენიმე ბრძანების მიცემა და მერე მიღებული შედეგის რა თქმა უნდა ცოტა გაშალაშინება. ისიც მე მგონი დროის საკითხია, თორე ძალიან მალე გაშალაშინებას არ დაჭირდება აი ამ ყველაფერს. თავისთავად, არსებული მიმართულებებში თქვენ თუ გნებავთ რაიმე შეცვლა, გნებავთ ტექსტის, გნებავთ გადაქართულება, გნებავთ გადასვლების, ესე ტრანზიშენების ეგრეთ წოდებული შეცვლა და გნებავთ რომ სხვანაირი იყოს გადაცვლები. თქვენ ეს ყველაფერი უპრობლემოდ შეგიძლიათ შეცვალოთ მუსიკა, ატვირთოთ განსხვავებული მუსიკა, მოკლედ ყველაფერი თქვენს ხელთ არის აბსოლუტურად. ეს ფუნქცია თავიდან ბოლომდე თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ. Share Deluxe დავაკლიკავთ და არსებულ ვარიანტს უკვე ჩამოვტვირთავთ. ერთადერთი ფასიან ვერსიას მე როგორც მახსოვს, დამატებული აქ Share on Social-ი, ჩვენ შეგვიძლია რომ არსებული ვიზუალები მაგალითად ჩვენი Facebook-ისათვის, Instagram-ისათვის დავასქეჯუალოთ. ნუ სქეჯუალი რა არის, რომ ადრე დავგეგმოთ. ანუ ვუთხრათ მაგალითად რომ ერთი კვირის მერე ატვირთოს 12 დღის მერე კონკრეტულ საათზე ჩვენს Instagram-ზე. მოკლედ გადაბმა მოხდეს კანვასი და ჩვენი სოციალური ქსელის და წინასწარ დაგეგმილი პოსტებით სისტემით ავტომატურად სისტემამ თვითონვე გამოაქვეყნოს ჩვენ სოციალურ ქსელში, კანვაში, ამ სისტემაში შექმნილი ვიზუალები, ვიდეოები, სურათები, რილსები და ასე შემდეგ. ეს უკვე ფასიან ფუნქციაში არის. კანვას ფასი თუ სწორად მახსოვს თვეში ვიხდი $15-მდე. რაც ჩემი აზრით საკმაოდ მისაღები ფასია, თუ აქტიურად იყენებთ კანვას, ჩემი აზრით ეს აუცილებლად ძალიან კარგი რესურსი იქნება გამოსაყენებლად, თუმცა კიდევ ერთხელ საწყის ეტაპზე უფასო ვარიანტი შეგიძლიათ გატესტოთ, არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს. და ბოლო ნაწილზე გადავალ, მეც აღარ შეგაწყენთ თავს, როცა მუშაობთ ვიზუალებთან, ძალიან კარგი განყოფილება არის აპლიკაციების სახით წარმოდგენილი. მაგალითად, თუ ვიწყებთ რილსებთან ან სურათებთან მუშაობას, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. თქვენ შეგიძლიათ შევძანდეთ აპლიკაციების განყოფილებას აპლიკაციებში თქვენ შეგიძლიათ დაამატოთ თქვენთვის სასურველი ნებისმიერი აპლიკაცია. ეს ძალიან დიდი სიახლე არის კანვასთვის. მე მგონი უფასო ვერსიაშიც არის ეს ფუნქცია, თუმცა ზუსტად არ ვიცი. თქვენ მაგალითად შეგიძლიათ DALL-ი ხელოვნური ინტელექტი ჩააშენოთ კანვაში. პრაქტიკულად კანვა ხდება უნივერსალური სისტემა, რომლის დაკავშირებაც შეიძლება თქვენთვის მოსაწონ, თქვენთვის ნაცნობ უკვე არსებულ ხელოვნურ ინტელექტთან და შეძლებელი იქნება ამ ხელოვნური ინტელექტის ბენეფიტების გამოყენება უკვე კანვას სისტემით გავლით. ეს ძალიან მაგარი რამეა. ერთადერთი კონკურენცია, მე რასაც უყურებ ბაზარზე, რასაც შეუძლია რომელსაც შეუძლია რომ გაუწიოს კანვას, ეს არის Adobe. Adobe-მ დაანონსა ისეთი სიგიჟე, რომ არ ვიცი, ის თუ მართლა გააკეთეს, დაუმერო გაკეთებულიაო, ამ შემთხვევაში კანვას ის აჯობებს. თუმცა ჯერჯერობით სანამ ბაზარზე ხელმისაწვდომი არ არის Adobe-ს ეს ახალი პროდუქტი, მე ვფიქრობ რომ კანვას ეს AI სისტემა უდაოდ უმაგრესი სისტემაა, როგორც მინიმუმ. შეგიძლიათ რომ გამოიყენოთ, შეგიძლიათ რომ გატესტოთ, უბრალოდ გატესტოთ და ვაუ, აი ესეთი რეაქცია გქონდეთ და დააგენერიოთ უამრავი იდეები. ერთ მარტივ პატარა იდეას მოგახსენებთ. აი მაგალითად, YouTube-ის რილსები, YouTube-ის შორტები ეგრეთ წოდებული, ყოველთვის არა. ნუ ხშირ შემთხვევაში უკვე კეთდება სწორედ კანვაში, იმიტომ რომ კანვა თვითონვე აკეთებს აი ამ რილსებს, რამოდენიმე წამში აგენერირებს რილსებს. მე უბრალოდ ეხლა ძალიან არ მინდა რომ გადაგალოთ, კანვას აქვს ფუნქცია რომ მაგალითად დიდი რაოდენობით შექმნას რილსები. ამ ფუნქციით შეიძლება რომ ერთი ვიზუალი ავირჩიოთ მაგალითად და bulk ფუნქცია არის ეგრეთ წოდებული, 50 განსხვავებული მაგალითად ვიზუალი შევქმნათ წუთნახევარში და 50 ვიდეოს გააკეთებს ერთიანად და პრაქტიკულად ეს ავტომატური ვიდეოები აიტვირთება YouTube-ზე. ანუ ტექსტს ქმნის და იდეას ChatGPT, ვიზუალს ქმნის Canva და დისტრიბუციას ახდენს YouTube-ი. ნუ პრაქტიკულად ჩვენი მიზანი არის რომ მიუთითოთ ყველა სისტემას, რომ შენ ეს გამიკეთე და პრაქტიკულად ინგრედიენტები მე უკვე მივართვათ სამზარეულოში სტუმარს. YouTube-ზე ავტვირთოთ ეს თქვა ეს რილსი პირდაპირ დაგენერებული თვითონ უშუალოდ ხელოვნური ინტელექტის მიერ. მოკლედ, შესაძლებლობები არის ძალიან დიდი და ხელოვნური ინტელექტის არ გამოყენება ჩემი აზრით უკვე დანაშაულია საკუთარი რესურსების წინაშე. გირჩევთ რომ ეს პატარა Artu ise patara ხელოვნიტელქი სიახლე აუცილებლად გატესტოთ, გამოიყენოთ. Რა ვიცი, გამიხარდებათ უკი კომენტარებში, დაწერთ შედეგებს, რა შედეგები მიიღეთ, რამდენად გაგახარათ, რამდენად იყენებთ, რამდენად პრობლემებს აწყდებით, რა პრობლემებია, ერთად გავიაზროთ, ერთად ვიფიქროთ და რა თქმა უნდა, გავზეოთ ერთმანეთს გამოცდილება. ეს ისეთი ვიდეოა, ვფიქრობ, რომ ჩემს ორივე არხზე ატვირთული იქნება, როგორც კრიპტოფერმერის არხზე, ასევე online commerce-ის არხზე, ეს ვთქვათ, e-commerce Georgia-ზე, რომლის ლინკებს ასევე აღწერილობაში დავტოვებთ, სრულ შემთხვევაში შეგიძლიათ გადახვიდეთ, დაათვალიეროთ და მოიწვიოთ. მე მგონი, რომ საინტერესო კონტენტს იხილავთ. გისურვებთ ბევრ, ძალიან ბევრ წარმატებებს. მომავალ შეხვედრამდე.